მორდეხაი მიშაჯანაშვილი დაიბადა საქართველოში, თბილისში 1929 წლის 24 თებერვალს. მისი დაბადება დაემთხვა ებრაელთა დიდ ეროვნულ დღესასწაულს, ფურიმს. ტყუპი ქალვაჟი შეეძინათ სოფია და ისაკ ჯანაშვილებს. ამ დღის პატივსაცემად ვაჟს მორდეხაი დაარქვეს, ქალს კი ესთერი, ესთერ მორდეხაი. 5 წლის ასაკიდან ხატავდა, სწავლობდა, კითხულობდა. მიუხედავად ბევრი დაბრკოლებისა, ყველა წინააღმდეგობა გადალახა და 1959 წელს თბილისის სახელმწიფო აკადემიაში ფერწერის ფაკულტეტზე მოეწყო, რომელიც წარჩინებით დაამთავრა 1957 წელს. მისი სადიპლომო შრომა იყო განთიადის წინ. ეს ნამუშევარი ნიმუშად დარჩა აკადემიის ოქროს ფონდში. პროფესორ მასწავლებლები იყვნენ ცნობილი მხატვრები: უჩა ჯაფარიძე, კორნელი სანაძე, მოსე თოიძე, სერგო ქობულაძე. მიშა ჯანაშვილს სტუდენტობიდანვე გაეღვიძა ეროვნული თვითშეგნება და ამ პერიოდში გაეცნო საქართველოს ებრაულ ეთნოგრაფიულ მუზეუმს, რომლის დირექტორი გახდათ არონ კრიხელი. ახალგაზრდა მხატვარი მოიხიბლა თვითნასწავლი მხატვრის შალომ კობოშვილის ნახატებით. გახდა მუზეუმის ხშირი სტუმარი. აქ გაიცნო მუზეუმის მუშაკები: არონ კრიხელი, ილია პაპისმედოვი, მოტკე მამისთვალოვი, მორის დანიელოვი, სოსო ქურჩიშვილი და სხვები. მიშა ჯანაშვილმა თავისი მკაფიოდ გამოხატული ინდივიდუალობით თავიდანვე მიიქცია ფართო საზოგადოების ყურადღება. იგი იყო მე-20 საუკუნის პირველი პროფესიონალი მხატვარი საქართველოში, რომელმაც დიდი ადგილი დაუთმო თავის შემოქმედებაში ებრაულ თემატიკას, როდესაც საქართველოში ყოველგვარი ებრაული იდევნებოდა. მიშა ჯანაშვილი იყო ხელოვანი და ადამიანი, რომლის გარშემოთ შემოიკრიბა თბილისში და მის ფარგლებს გარეთაც მოღვაწე ხელოვნების მესვეურები, მწერლები, მეცნიერები. იგი ყველა სათაყვანო საყვარელ უახლოეს ადამიანად გადაიქცა. მიშა ჯანაშვილი იყო მრავალმხრივი შემოქმედი, ფსიქოლოგიურად გააღრმავა პორტრეტული და პეიზაჟური ფერწერა. მის ფუნქციას ეკუთვნის ჟანრული მრავალფიგურიანი კომპოზიციები. იგი დიდი სიყვარულითა და მთელი სიმართლით გვიხატავს ცხოვრებას. საქართველოში მოეწყო მისი 7 პერსონალური და მრავალი ჯგუფური გამოფენა. 1974 წლიდან ისრაელში მოეწყო მისი 41 პერსონალური და მრავალი ჯგუფური გამოფენა. მიშა ჯანაშვილის შემოქმედებაში თვალსაჩინოა ლიონ ფოიხტვანგერის რომანის ესპანური ბალადის ილუსტრაციები. იეჰუდას ფიქრები ამშვენებს კნესეთის კედლებს. რაბინთა დისპუტი მხატვრის სავიზიტო ბარათად უნდა ჩაითვალოს. მიშა ჯანაშვილს შექმნილი აქვს სოფლიოში გამოჩენილი ადამიანების ასობით პორტრეტი. ჩვენი წინასწარმეტყველი მოშე რაბეინო, საქართველოს უდიესი პოეტის შოთა რუსთაველის ტრიპტიქი და პოემის ვეფხის ტყაოსნის კონგენიალური მთარგმნელის დოვ ბორის გაპონოვის პორტრეტი. დიდი რუსი პოეტისა და მოაზროვნის ვლადიმერ მაიაკოვსკის ცხოვრების ამსახველი პლაკატები, პორტრეტები და კომპოზიციები, რომლებიც დღესაც გამოფენილია პოეტის სახლ-მუზეუმში, ბაღდადში. რაბინი დავით ბააზოვის და მისი ვაჟის, ცნობილი მწერლის გერცელ ბააზოვრის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი ტილოები. აღსანიშნავია კომპოზიცია სიონიზმის დამაარსებლის თეოდორ ჰერცელი ლონდონში. ხახამ ისრაელი, ხახამ ემანუელი, ლოცველი, იცკარ ჟინაშვილის დაპატიმრება, გოდების კედელი,
ჰოლოკოსტი. თავისი შემოქმედებით მიშა ჯანაშვილმა უდიდესი მემკვიდრეობა დაუტოვა მომავალ თაობას. ადამიანური სილამაზის მხატვარი უწოდეს მას ჯერ კიდევ საქართველოში პირველ პერსონალურ გამოფენაზე და მის შემდეგ რა გზა განვლო. გარდაიცვალა 1988 წლის 15 ივლისს ისრაელში. საქართველოდან ამოსულთა ისტორიაში მორდეხაი მიშა ჯანაშვილის სახელი ოქროს ასოებით არის ჩაწერილი. მიშა ჯანაშვილის დაბადებიდან 90 წელია. მამა იყო ჩემი პირველი მასწავლებელი, ვინც ჩამინერგა უდიდესი სიყვარული ხელოვნებისადმი. ჩემი ცხოვრების შემოდგომის კარი რომ შევაღე, მის და მიმადლიერება ფერწერული ტილოთი გამოვხატე. სარკე ჭეშმარიტებისა. მამას ჩემს პალიტრას მივართმევ, ამით თითქოს მის სულს ჩემი შემოქმედების ანგარიშს ვაბარებ. სურათში გამოვიყენე მისი ნამუშევარი ფავნისის კარები, რომლის შესახებ რობერტ სტურუას ჩაუწერია შთაბეჭდილების წიგნში. ფავნისის კარები მიშას გულის ღია კარებიაო, ჭეშმარიტად, სიკეთით სავსე გულისა. გმადლობ, მამა. ოდეს დაუდგა სამეუფეო დიდების ჟამი, შედგა იგი და ერკემლის რქებზე დაეცა მისი ფარფატა ჩრდილი. მაგრამ ნელ-ნელ გადაქანდა ასაკი ღრმობის და როცა ჟამთა გზაჯვარედინზე მოწიფულება დაეტყო მამრის, ცრემლით გახედა თვალსაწიერს პოეტთა მამამ და მაშინ მიხვდა დაღლილი დავით, როგორ განუდგა საკუთარ წიაღს, რა შორი იყო სუფევა ღმერთის. მაშინ ააგობს სალმუნთა სახლი, სასოებელთა ღამეული თავშესაფარი, გზად მიღებული ჭრილობების გასაყუჩებლად. რომ სასიკვდილოდ მიდრეკილ მოგდავს, მიმწუხრის ჟამს რომ მიითვლიდა წინაპრის სოდვებს, მეტი გაეღო სიკვდილის ჯილდოდ ამ ქვეყნიური მწიკვლი და ხენჯი და გამქრალიყო ბიციერება არარაობის ქარსა და მტვერში. რომ განეტვირთა სამარის მიწას უკეთურება ადამის თესლის, სიმდაბლის ნაცვლად მდუმარე ლოდი, შეწოდების წილ ჭია და მატლი. რამე თუ მიწყივ, ანგელოსი ქვითინებს კაცში, ნათესავიდან ნათესავამდე საკუთარ წიაღს დაეძებს ძრწოლვით, რომ ჩაიძიოს სავანე იგი, სულის სიღრმეში მიჩქმალული ნათელი უფლის. მაშინ დგებოდა ნეტარი ჟამი, წერამწერალი ჩდებოდა წერად, იწერებოდა სოხარის სიტყვა და გადახსნიდა სომწერალი ძველი სიტყვების დახვრულ ზარღვებს და უძრაობით დაქანცულ ბგერებს, შეერეოდა ვარსკვლავთა სისხლი, იწერებოდა ზეგარდმო სიტყვა. მაღლა ბრუნავდა გუნდი მნათობთა და სევდიანი მათი ოცნება ცის სინათლეში დაფარფატობდა, იწერებოდა მეუფის სიტყვა
დაბჭე განხმული სამარხებიდან ასონიშნების ანგელოსი ამოდიოდა ამბანის ნეშთი, ვით უძველესი ჭურჭელი ბროლის, რომელიც შობა შესაქმნის წყალმა. ოდეს განიხსნა იდუმალი კარიბჭე მიწის და უჩვეულო წვეთების მძივი ჩამოისარკა სამარის ჩრდილში. იწერებოდა მთავარი სიტყვა. ყელს იღერებდა ლარნაკი ბროლის და ხმათა წიაღილანდებოდა იაგუნდის და ამარტის ბრწყინვა. იწერებოდა უკვდავის სიტყვა. ქვას არ გაჩნდა სიმყარე ჯერაც, იბლანტებოდა თითებში ცვილად, ცვილს არ გაჩნდა სიბლანტე ჯერაც, თვალში წვეთავდა წყალწყალა ცრემლად. დალბილი იყო უდაბნოს ლოდიც, ამოზრდილიყო ყვავილის დარად, დაღეროებზე ჩამოსხმულ კვირტებს შესაქმნის ქარი არ ხევდა წყნარად. იწერებოდა სიმართლის სიტყვა. და შავი ვეფხვი ბრდღვინავდა ღამე და ჭრილობიდან ანთხევდა ნათელს ვეფხვის ტოტებში გართხმული დილა. იწერებოდა სინათლის სიტყვა. და ბაგე იყო სინათლე იგი, ბაგე რომელიც ჯერ ხანად დუმდა, და თვალი იყო სინათლე იგი, თვალი რომელიც ჯერ ხანად თვლემდა. და მხოლოდ ქარი ადასტურებდა ნიავის სუნთქვა, რომ სული უცხო სათუმაღლესი ირეკლებოდა სუფევის სხივში და უხილავი ფარდების მიღმა დალივლიებდა ნათელი მისი. იწერებოდა პირველი სიტყვა. როზას ბაბუა, ხახამ გაბრიელ ელიაშვილი, წარმოშობით იყო ცხინვალელი. როზა კი დაიბადა თბილისში, იმჟამინდელ ავლაბრის ხოჯივანქში. იქ მეტწილად ერთსართულიანი სახლები იდგა. ერთ ასეთ პაწია ეზოიან სახლში ბინადრობდა თავისი ჯალაბობით ახალციხელი მიხეილ ალელაშვილი, მეუღლესთან ლუბასთან და 5 წვრილ შვილთან ერთად. როზა ბავშვობიდანვე ავლენდა მხატვრის ნიჭს. ბავშვობიდანვე მიყვარდა ხატვა, უფროსები კი მკიცხავდნენ და მიკრძალავდნენ. ხატვა ცოდვაო ებრაელთათვის და მეც გულში ვიკლავდი ხატვის სიყვარულს. როზამ 8 წლების დამთავრებისთანავე პირდაპირ მიაშურა იაკობ ნიკოლაძის სახელობის სამხატვრო სასწავლებელს. სასწავლებლის 5 წლიანი კურსის გავლის შემდეგ როზამ მხატვრად დაიწყო მუშაობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. 1962 წელს სწავლა განაგრძო თბილისის სამხატვრო აკადემიაში, რომელიც წარჩინებით დაამთავრა 1967 წელს. აკადემიის დამთავრების 1 წლის შემდეგ 1968 წელს როზა გახდა საბჭოთა კავშირის მხატვართა კავშირის წევრი, რაც იშვიათი შემთხვევა იყო ასეთი ახალგაზრდისთვის.
როზას უყვარდა ის ადგილი, სადაც დაიბადა და გაიზარდა, სადაც განვლო ლამაზი ახალგაზრდული წლები. ამიტომაც ხატავდა ძველი თბილისის უბნებსა და ულამაზეს ხედებს. ისინი შესრულებულია მაღალი პროფესიონალიზმით და უდიდესი გემოვნებით. მიუხედავად მრავალი დაბრკოლებისა, 1991 წელს იგი აღმოჩნდა ემიგრაციაში მეუღლესთან სოსოსთან და 2 ვაჟთან ერთად. როზამ ამერიკაში ჩამოსვლისთანავე დიდი მონდომებითა და ენთუზიაზმით გააგრძელა მოღვაწეობა მხატვრობაში, მონაწილეა მრავალი გამოფენისა. როზა ალელაშვილმა ებრაულ თემატიკას მიმართა 1967 წელს სურათით შაბათის სანთლები. ამ სურათით მოხიბლულმა ისრაელში მცხოვრებმა პოეტმა ქალმა თინა შიმშილაშვილმა ლექსი მიუძღვნა მეგობარ მხატვარს. ისევ გიგონებ, თუმც შორს ვარ შენგან, ქალს საოცნებოს სიკეთით სავსეს, მეხლოვანიც ბევრი მინახავს, არ შევხედრივარ შენნაირს არც ერთს. შენებ რფაქის და შენებ უბრალოს, ფერთან ჭიდილში ღამეებ ნათევს, ჭირიმე, შენი ფუნჯის ჭირიმე, კურთხევა შენი შაბათის სანთლებს. როზა ამერიკაში ჟამდაჟამ მიმართავდა ბიბლიურ თემატიკას, ცდილობს ისტორიულ ჟანრში გადაწყვიტოს სიუჟეტები. 10 მცნება, სამსონი და დალილა, ჩვილი მოსე დედის კალთაში ფარაონის სასახლეში, ბიბლიური ესთერის წიგნის, ებრაულად მეგილათ ესთერ, მისი მიხედვით ესთერის გადედოფლება, ლიონ ფოიხტვანგერის რომანის ესპანური ბალადის ილუსტრაციები, რომელთაგან განსაკუთრებით გამახსოვრდებათ რახელის პორტრეტი. როზამ შექმნა განსხვავებული მასშტაბისა და ხასიათის მხატვრული ტილოები. ისტორიული სიუჟეტებზე აგებული მრავალფიგურიანი კომპოზიციები, რომლებშიც გამჟღავნებულია ჟამთასვლით დაბინდულ ძეგლთა და მოვლენათა მიღმა, ადამიანური ნებათა ღელვის დანახვისა და განცდის წადილი. კოლორიტული ყოფითი ჩანახატები და მზიური განწყობილების პეიზაჟები. ამავე პერიოდში როზას მიერ ნახელქმნარ ფერწერულ პორტრეტთა გალერეაში უთუოდ ცნობის წადილის აღძვრელია და საგულისხმოა მრავალი პორტრეტი, მათ შორის მერლინ მონროს პორტრეტი. განსაკუთრებით კი ჩვენი თემის ღირსეული წარმომადგენლების თემურ და ბელა საფირის პორტრეტული კომპოზიცია. ეს სურათი შეასრულეს დებმა, როზამ და რაიამ ერთად. ამ პორტრეტების გარდა ბევრად მეტია შესრულებული როზას როგორც საქართველოში, ასევე ამერიკაში. მიხეილ როკეტლიშვილი, ოთარ სეფიაშვილი, ბორის ჩაჩანაშვილი, მიტო ბათაშვილი, ნინა მოშიაშვილი, გოგონას პორტრეტი, ლიანა კუპლევაცკი, მანანა ზონენაშვილი, ბზია კრიხელი, სიმაშ მუკლერ, ეთერი კრიხელი, ნაომი კრიხელი, თინა შიმშილაშვილი, ვანდა ელდორი. როზა ალელიშვილის პორტრეტების გალერეიდან აღსანიშნავია მხატვარ მიშა ჯანაშვილის პორტრეტი, რომელიც ახალბედა მხატვარმა ჯერ კიდევ თბილისში უფროს კოლეგას უძღვნა 40 წლის საიუბილეო საღამოზე, როცა საყოველთაო აღიარება მოიპოვა. მიშა ვერ ფარავდა სიხარულს და აღტაცებულმა ფერთა ღმერთი უწოდა როზას. ის ალალი გულით ხარობდა როზას გამარჯვებას. თან დააყოლა: როზა, ჩემი იუბილე შენ იუბილეთ გადაიქცევაო. ამ სურათის ბედი დღესაც გაურკვეველია.
დიდია ხელოვნების ძალა დროსა და სივრცეზე. როზამ ნატიურმორტის ჟანრში შემოგვინახა ულამაზესი ფერწერული ტილოები ყვავილებისა. ისინი ხომ სიცოცხლით არიან აღსავსე და აღტაცებაში მოჰყავთ მნახველნი. როზას განსაკუთრებულად უყვარდა იასამანი და შექმნა მრავალი კომპოზიცია. ამის ზეგავლენით ციალა დავარაშვილმა მიუძღვნა ლექსი როზას. მე მივატოვე ჩემი ქალაქი და ჩემი ეზოს იასამანი. ეს ჯადოსნური ნაზი მაგია, თან რო გამომყვა მისი სურნელი, გაფრინდა წლები. ორ ოკეანეს ისევ ესტუმრა იასამანი. მხატვარი ქალის ლაღი პალიტრა. მხატვრის თაროზე ვეძებდი ლარნაკს, ბროლს ან როკოკოს, ან ჩინურ ბაკალს, რადგან სურნელი ვიგრძენი ტოტის. ეს საოცრება საიდან მოჰქრის? უცებ კედელზე გამეკრა თვალი, მოლისფერ ფონზე ფრთებით ფარბანის, აქ ჩამოსულა იასამანი, სეფე ქალების სრული ამალით. ეს ჯადოსნური ნაზი მაგია დღესაც ტრიუმფი გახლავთ ხატვარის. მხატვრობის გარდა როზა პოეტიც გახლდათ, ის ლექსებსაც წერდა, მაგრამ არ აქვეყნებდა. მე პოეტობას სულ არ ვიჩემებ. ერთი პატარა მხატვარი ქალი მიყვარს მუზებით ზიაღმაფრენა და პოეზიის ნათელი ალი. როს სინორჩეში მეწვია მუზა, ჩემში სუფევდა მცირედი ხანით, გედის სიმღერის მსგავსად გამიქრა, ვერ დავიბრუნე ვერც ერთი წამით. ჩემი ცხოვრების შემოდგომის ჟამს კლავ დამიბრუნდა ლექსების ალი, გული მკარნახობს მრავალ სიკეთეს, ისევ გახლავართ მხატვარი ქალი. შენ მშველი შენი სამარიდან ძვირფასო დედი, როცა ავსული მომინდომებს ხელის ჩავლებას და ცრემლის გუბე იტალღება ბროლის ჭავლებად, შენ მშველი შენი სამარიდან ძვირფასო დედი, გულს მიღრნის ბევრი აბეზარი ფლინი და ღვედი, მაგრამ ჩაცხრება ყურებში ქარი თავნება და შენი რიდით უხამსობა ჩაინავლება. შენ მშველი შენი სამარიდან ძვირფასო დედი, რომც შემძრას ხისტი სინამდვილის მსახრალმა ხელმა, დამიხსნის შენი ქალურობის ბრწყინვა და ელვა, უთქმელად დამაქვს სევდიანი შენი ჩვენება და თუ დავკარგე სიყვარულის გრძნება და ყადრი, წამს გზაბნეულს მეგზურივით შემეშველება, დედა შვილობის წარუვალი, ხიბლი და მადლი. მკაცრია წუთისოფელი, მართალია თვალსა და ხელშუა გვიქრება რეალობა, მაგრამ შემოქმედებით ვიხილებთ მარადიულს. როზა ჩვენგან არსად არ წასულა. მან სამუდამო ბინა დაიდო ქართველ ებრაელთა ისტორიაში როგორც გამორჩეულმა ხელოვანმა. ის უსაზღვრო სიყვარული, რაც როზამ ჩააქსოვა თავის ფერტილოებში, მარად დაგვათბობს და მის ხსოვნას გულით ვატარებთ.